ეს არის მეორე ნაწილი, ნუ ანუ მეორე ვიდეო იმისი. თუ ხო გახსოვთ თქვენ რა, ანუ პირველი პარტი გადავიღეთ, hide and seek-ში მოვკვდით და ეხლა მეორე თამაშს. ხო, hide and seek-ში მოვკვდით და და შენს უკან ვარ. ხედავ. ხო და იმედია დღე ეხლა მაინც მოვიგებთ რა, hide and seek-ს გავცდეთ და ხო და ჯამპროებში მე დაგაქერიებ, შენ ხო არ კარგად თამაშობ. აუ, აი hide and seek-ი არა, გთხოვ, ის გავაკეთოთ რა. ნუ ხო, იმ დროს კი მაგრა ჩაგვაძაღლეს. ამიტომ იმენა ჩვენი არც ოთხკუთხედი კარები იყო. არც სამკუთხედი. მე ერთი კარი შემხვდა, რაც ოთხკუთხედი იყო ჩემი. და ისიც ვერ ჩემი გასაგები, ხო. და ისიც ვერ შეხვდა. იმიტომ რომ უკან რომ მყავდეს იქ თორე მანდ შევიდოდი. რატო არავინ არ სკიპავს? 7 კარი აი რას უყურებენ? აი ეს არის სამი თუ. ეგრე ეხლა იწევს. ბოდიში ძალიან ხმა მაღალზე მაქვს და ჩაუწევ აუცილებლად. მე მაგრამ კარგი ინტერნეტის თამაში არ არის ამას. მე არც ისე ძალიან მიჭედავს. ანუ იმას ხედავია შენ გასწორ. ახლა შენი პლანშეტი არაა შეჩეული, თორე ძალიან კაი ინტერნეტია. ეს დაშები საიდან აიღეს? რაღაცა ფაუეროლები და რაღაცებიდან აიღესო და იყიდეს. ნუ pay to win არა. ეს არის ჩემ მეგობრებო, ჩემი მეორე აკაუნტი, ანუ ნიკოპრო 123, იუზერიც და სახელიც ეგ მაქვს, არ შემიცვლია. არასდროს. ხო და კი ვიღებდი ყოველთვის კვარაცხელიაზე, მაგრამ ახლა აქეთ ვაპირებ ცოტა ვიდეოები, რამდენიმე ვიდეოს გადაღებას. და როცა როგორც გითხარით, როცა გავასწორებ ყველაფერს, იმ 9994-ს გადავიღებ ზუსტად გიოსთან. დღეს მაგრა ვიყავით, უბრალოდ ერთ მომენტში ძალიან გაგვიჭედა და გამოგვაგდო. დუგურე გუნგურე, დუგურე გუნგურე. კაი მეგობრებო, რა ქვია. დაიწყება შემდეგი ტური და დაგიბრუნდებით. დაუბრუნდით მეგობრებო. და ეხლა ჩვენ დამიღოთ ჩვენი პეჩენიები. პეჩენიები. საჭმელად ეს ჩემ ამას ჩემი კატა არ თრევს თამაშობს. და ჯერ ჩემი არ ჩანს. მე ამომიდა ვარსკვლავი. ისე ვარსკვლავი. მგონი შენ წრე ამოგივიდა. რაღაცა წნობა მაქვს. აა ის არა, ამბრელა. ხო. ედე კაი მონალიზა. ჩემს მარცხნივისა საკბოი აქვს. საკბოი რაღაცა ნერვებს იმშის ძალიან. და მე უკვე მოვჭი და როგორც ეს ჭრის და ორი შანსია ჯერ. ეგრე ხა ჩაყევი ეგრე. ნელ-ნელა არ აქვს აზრი. შიო. გამოვჭერით პეჩენიები. პეჩენიები. და დაგიბრუნდებით შემდეგ ტურში, ანუ შუქის ჩაქრობა რა, ბრძოლა. ესეც მეგობრებო, ისევ ფორკ, როგორც წინა ეპიზოდში. ჩანგალი ბიჭო, ინგლისური თუ ქართული იცი? ბიჭო, ფორკ მინდა რომ ვთქვა და რა ვქნა. არა, აქ არ შევიტი, ძალიან ბევრი ვინებიანია, მოდი დავიმალოთ. დამალოთ ძალიან. მე დავიმალე. აქ ჯობია რომ მართლა დავიმალო. ვიბრძოლო. არა, არ ბიჭო. აუ, უკვე ვიღაცა 456-მა ამიღო. აგიღო? კი, ამიყვანა და ეხლა უნდა გავიქცე. დამარტყეს. არა, იცი რატო არ ვიცი რა ჩაიკეთო, იქ ვიღაცამ თუ გიპოვა, ჩაგაძაღლებ. პროსტა აი მაპის იქით ირბინე ხოლმე. პროსტა ვირბენ. ხო რა. პროსტა ვირბენ. პროსტა ტუალეტში არა, აი ტუალეტში პატარა სივრცე როა, შეიძლება ვიღაცა მაგიღოს და მოკლას. ამიღოს ხელში როგორ ამიღებს? რეალურად ეგრე არის რომელიღაც ფაუერი. არ ვიცი. და მე უკვე კლავენ. კლავენ? ხო. ჰელნა. ჰელნა, ნეგა. აი, კაი სამალავი ვიპოვე. კარგია შენ. ოვერპაუერი, მაგრამ ვიღაცამ მიპოვა. მე ვბრძოლ. არა, მოკლედ, არა, გთხოვ, გემუტარებით რა თქვენ. არა. აი, შენი დაამტვრია. კაი, არა უშავს, მიყურე. კაი, არა უშავს, დააწყნარდი. დააწყნარდი, არა უშავს. კიდევ ვითამაშებ, ოღონდ ვიდეოს გარეთ. ნუ გეცინია. მე შეიძლება ეხა მოკვდე. ცხვრი რა ვაივი არ გაქვს? არა. აი, ცუდი. მაგრამ ამდენი ხანი გამოიყენებდი რო გქონოდა. ეგ არ დავარტყი. ახ, ვერ მოგარე. როგორ? მაგას მით უმეტეს არ ამოვწი და დაქცენიან მე. ჰა? კომენტარები არ მაქვს გახსენილი, თორე დაქცენიან უეჭველი. მე ჩაჭი. არ გამოვჭრი. არ თუ რაც რატო? მიზარებ. კაი რა ჩემი კუნი იყო. კაი მეგობრებო, შემდეგ თამაში მე დაგიბრუნდებით, კი. და. Guys. შემთხვევით ავირჩიე hide and seek და hide and seek-ია. Fuck. ბოდიშით ამ სიტყვისთვის, მაგრამ Fuck. კაი ახლა. Never mind. ეს ესე. ოფეხები დამეჭიმა. ჩიფსი მოიტანე რა. იბერავს. ო, რა კაია. მეგობრებო, ქარისხმა თუ არის უდიდეს ბოდიში. ვენტილატორი გვაქვს ჩართული. კაი, არ მოწიო ეხლა ეგრე ძალიან. გთხოვ, სიკერი არ ვიყო. სიკერი არ ვიყო, ხალხო. გიმუდარებით. არა, ამაში ისმის თქო, ცუდად ხმა და მაგიტო გითხრა. მგონი ჰაიდერი იქნება. თქო, მაგრამ ჰაიდერი ძალიან ის არის. ბოდიში ჩიფსის ხმებისთვის ხალხო, უნდა ვჭამოთ ცოტა. ნუქია. რა ვიქნები? ჰაიდერი! კოვო. მე როგორც გიხარი, იმიტომ ნანჭარი. მეზარება. და უკვე გაცდი. ოუ, ჩასავარდნი იყო და მაგრამ ჰაიდერების მინუსი ის არის, რომ 20 წამი აქვს დასანავად. ახლა ჩაჭედილი ხარ, მან სიკერი თუ მოვა, მკვდარი იქნები. ხალხო, მე მგონი სამკუთხედი არსად არ არის. უკანა ჩადიხარ ვეხლები? ვიცი. ო, ეს უარესია ზო. მიდი ამ ჰაიდეს მიყევი რა. ვერ აღებს კარებს. ეგ არის ხალხო. აქ ვართ. მონტაჟი დავაგდე. იმედია გავილვი. თქვენ თუ მოგინდა ჩიფსი ბოდიშით. ხო. პატარა მუკბანგი ოღონდ ხმით. აი ხა გაჩვენებ. მოდი მე. ბოდიშით ხალხო. თუ მაგვირდეთ, მანდი პატარა მუკბანგს გავაკეთებთ. პატარა ხმით. მე შეგვიძლია ვლოგებიც გადავიღოთ. ვაიმე, ვიღაც შემოდის. მან რას გახარ? რავი, ვაწვევ. მან ჩაიმალე. მე დაკეტე და ბერიკედი გააკეთე. ო, ჰაიდერი ჩავკეტეთ. ჩაკეტა 6-ზე. მე არ ჩამიკეტე, თვითონ დახურა, მოასწრო იმან. ვახ! არა. ყველა აქ შემოვიდა, ბიჭო! მოვკვდი. კაი ნუ მეგობრებო, ეს იყო მეორე ნაწილი, ისევ hide and seek-ში მოვკვდით ამ მათი დედა. მოკლედ ვიდეო ავიყვანეთ 5 ლაიქზე, ავიდეთ 20 გაუნწერზე, თვის ბოლოს 50-ზე. და გააქტივე ზარისხლა კიდევ არ გამოტოვა ჩემი ვიდეოები. აბა ჰე, აბა ხო, შევხვდებით ჩემ ვიდეოში. Peace.